ორი სიტყვით მინდა მოგმართოთ გამომდინარე იმ რეპლიკებისა, რაც მოვისმინე. მინდა მივმართო ჩემს ამომრჩევალს, ჩემს კოლეგებს, ქალაქის საზოგადოებას. პირველ რიგში მინდა გაგახსენოთ ის 2012 წელი, როდესაც ქართული ოცნება ჩაუდგა სათავეში ხელისუფლების მართვას. იცით, როგორი რთული სიტუაციაში იყო ქვეყანა. მე არ მინდა მხოლოდ 9 წელზე ვისაუბრო, მე ვისაუბრებ მთლიანად განვლილ დამოუკიდებლობის პერიოდზე. მე მინდა გუდაიწებ ეხა სამართალმემკვიდრეობაზე რა ძალიან. მე მინდა სამართალმემკვიდრეობა ჩვენ ჩაგვბარდა მართა ბნელეთი და უკუნი, თორე თქვენ სახელმწიფო შემდგარი სახელმწიფო ჩაგვბარდა. და ცოტა არაგწვენია თქვა ლაპარაკობ სამართალმემკვიდრეობაზე. ძალიან გთხოვთ ხალბატონო დარეჯა, მინდა რა არ გეკადრება. ძალიან გთხოვთ მოიწევთ საუბრის საშუალება. მე არ ნაცავს ნუაკრის საზო არც ერთ ადამიანს არ გავაწყვეტ იმ სიტყვა მიუხედავად იმისა რომ ძალიან არა ისეთ რამეს მოიწვით რომ მე შეგწყვეტ თქვენი მასხამის მე სამართალ დემკვიდრეობაზე ლაპარაკობ მე საუბრობ იმ სიტუაციაზე რაც დაგხვდა ქალაქში პირველი რისი გაკეთებაც ქართულ ოცნებამ დაიწყო ეს იყო ნაგავ საყრელი რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ამ ქალაქში ჩვენაც დაგხვდა ჩვენაც დაგხვდა ეხლა ჩვენ როგორ რეჟიმში გავაგრძელოთ არა მე მგონი არა დონორების დასრულებიოთ ჯობია საუბარი გადაბარდა და თქვენ დროს დასრულდა სულ დროს დაიწყო პირველი იყო ნაგავ საყრელი რაც ქართული ოცნების გაკეთებული ამჩნევია ქალაქს 5 წელი მეორე იყო ის რომ 100 წლოვანი პროექტი დაიწყო დღეს რომ დაგვაყვეთრეს გადათხრილი ქუჩები არ გაკეთდება ბატონებო 2 წელი გადათხრილი თუ არ იქნა ქუჩები ეს კანალიზაციის სისტემა ვერ მოწესრიგდება ის კომუნისტებაც ვერ შეძლო კომუნისტებაც გასაკეთებელი ქუჩები არ იყო ამისაუბრე კომუნისტებაც ვერ შეძლო კომუნისტებაც ვერ შეძლო აზერბაიჯანში არ შეეხო იმას არ შეეხო რა სისტემის მოწესრიგება არ გამოიგონდება შეეძლო ამას ისე უნდა შეეძლო ამის გარდა დაიწყეთ ტურიზმზე საუბარი ბევრი ის ადამიანი ვინც სკეპტიკურად უყურებდა დაგვწინოდა და ფოთი რა ტურიზმიო დღეს ყველას აქვს ეს ყველა მიცის რომ ფოთი ტურიზმის ქალაქი გახდება და ჩვენ დაიწყეთ ეს ქართულ მოოცნებამ დაიწყო მე მინდა ბატონ ოთარს უთხრა ეხლა და მე მოკლედ შევეხები ყველას პოლემიკას ბატონ ოთარ ყველა დროში და ყველა ხელისუფლებაში იყო სიტუაციები, როდესაც თანამდებობის პირებზე საქმე აღიძრებოდა, ან რაღაც პრობლემებში ვარდებოდნენ. მე დღეს ვერ დავარღვევ მათი უდანაშაულობის პრეზუმციას და მე ვისურვებ, რომ მათმა გაიმართლონ თავი. ეს პირველი, რაც მორალურ მხარეს ეხება. მეორე, ყველგან თავის თავზე აგებს ყველა ადამიანი თავის პასუხს. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამ ადამიანების მჯერა და მე ვფიქრობ, რომ სამართალი დადგება ისეთი, როგორიც არის. მე არ მინდა დღეს მათ თქვენ ფაქტიურად ისე დაასახელეთ, ესენი თითქოს უკვე დამნაშავეები იყვნენ. ეს არის ადამიანის ეს არის ელემენტარულად მათი უფლებების დარღვევა. აქედან გამომდინარე, მე წარვაპირებ ამ თემაზე საუბარს. რა შეიძლება ადამიანისა ვირტუალურ სამყაროს? ბატონი მაიკოს ხარტიშვილის ვირტუალურ სამყაროს მინდა. ერთი წუთი რა. ჩემ თანამოაზრეს, ჩემ თანაგუნდელებს ვამბობ. ვირტუალური სამყაროს ხოლმე იქ არ მაქვს. ბატონი ვინ დაასახელე რა? ბატონი მაიკო ალბათ ვირტუალური სამყაროში თulida თავს და იმიტომაც წინასაარჩევნოდ რო არ მიიღო არანაირი შეთავაზება, გავიდა და ცალკე დააფიქსირა მისი თავი. და ეს ყველა ქართული ოცნების წარმოიცის და თანაქალაქელებმაც ის და იმიტომაც არის ასე წარმოდგენილი ის განარჩენებს მეგობრებო მე მინდა რომ მე მინდა ყველას მადლობა გითხრა ჩემო თანაგუნდელებოს მადლობა მინდა გითხრათ არჩევისათვის მე მინდა მადლობა უთხრა ჩემ თანაქალაქელებს იმისათვის რომ დობა გამოგვიხატა და ეს დობა არაერთი წელია უკვე რომ ქართული ოცნების მისამართით არის და აი ამ გუნდის მისამართით მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ. მე შევეცდები ყველანაირად პირობას გაძლევ. შევეცდები ვიყო ყველა საკრებულოს თავმჯდომარე. ამის პირობას გაძლევ. ერთი რომ არავინ არ დამისახელებია და მეორე სამი სამსახურის უფროსი შენი დავალებები დაიჭირეს და არასწორ დავალებებსაც. ეს სასიმართლეა. და ქული აგივე ეს